გამარჯობა, მოგესალმები, მე ლაშა ვარ და შენ იმყოფები ჩემს არხზე. ბედენჯელი გვიკითხება, ყოფილა თუ არა შემოთავაზება შენს არხზე ფირმებისგან და თუ გითქვამს მსგავს შემოთავაზებებზე ვარიო, ეს ეხება რეკლამას და სპონსორებს. ახლა ვიგიპასუხებ, ბედენჯელ, შენ მან დიყავი. Არა და რა მეواسებოდა ბიჭო, რა არის რა. ჩართე ინდრო. Первый лекси, албат санам конкретул китхвазе гадавал, китхвис пасухзе гадавал, минда убралот патара информация савит могацодет, საერთოდ რა სტილის რეკლამასთან შეიძლება კონდეთ საქმე და საერთოდ რა სტილის რეკლამა არის გახშირებული ან მოხშირებული, არა მარტო ქართული YouTube-ზე, არამედ საერთოდ YouTube-ზე და იმიტომ რომ პირდაპირ პასუხი რო გავცე ახლა ბედენჯელს, სავარაუდოდ ვიდეო დასრულებული იქნებოდა ამ წუთას. Моди, დაიწყოთ, დროს აღარ გავწელავ. Პირველი სახის რეკლამა, რომელიც გახლავთ PR-ის სტილის რეკლამა, რომელიც დაახლოებით ასე ჟღერს. კომპანია გიგზავნის თავის პროდუქტს, შენ უკეთებ ამ პროდუქტს, ესე ეგრეთ წოდებული unbox, აცნობ მაყურებელს ამ პროდუქტს, თან აცნობ ამ კომპანიის შესახებ, პროდუქტი გრჩება შენ და всё, სულ ეგ არის, არავინ სხვა ფულს ამაში არ გიხდის, ეს არის და ეს. Გადავიდეთ მეორე სახის რეკლამაზე, რომელსაც ჰქვია affiliate, ნუ მე დავარქვი ასე, affiliate რეკლამა. მქონდა რამოდენიმე რეკლამა ასეთი ჩემ არხზე, როდესაც თავიდან YouTube-ს ვიწყებდი. შემდეგ გავაუქმე მოკლედ კონტრაქტი, რადგან აზრი არ ქონდა, არც ერთი კაციც არ მეგულება, რომელმაც დააჭირა იმ ლინკს, გადავიდა, შეიძინა პროდუქტი. მოკლედ აგიხსნით ახლა როგორია affiliate პროგრამა, affiliate სპონსორობა. ეს კომპანია გაძლევს შენ სპეციალურ ლინკს, რომლიდანაც გადასული მაყურებელი თუ შეიძენს რამე ნივთს იმ ვებსაიტზე, შენ გერიცხება 10-15 თუ 5% იმ შეძენილი თანხიდან. ძალიან კარგად ჟღერს ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ არ ვიცი, რამდენს გაქვთ, მაინტერესებს ისე, თუ ოდესმე დაგიჭერიათ მსგავს ლინკებზე და დაჭერა ერთია, მაგრამ თუ შეგიძენიათ საერთოდ რამე, სამწუხაროდ არავინ არაფერს არ იძენს და აზრი არ აქვს მსგავს თანამშრომლობას, უბრალოდ ყველა უნდა არტყა იმ კომპანიის ლოგო და არანაირ შემოსავალი შენ აქედან არ გექნება, ამას გეუბნები პირდაპირ გამოცდილებიდან. მესამე სტილის რეკლამა, რომელიც გადის YouTube-დან, მაგრამ შეგიძლია გააკეთო ესეთი რეკლამა, როდესაც მოდი ასე ვთქვათ, YouTuber-ი ხარ, ავტომატურად content creator-იც უნდა იყო. შეგიძლია მონახო ისეთი კომპანია, მაგალითად, რომელსაც არა აქვს რეკლამა, ან აქვს და არ ვარგა, ან ჭირდება კომპანიას ფოტო გადაღება, ან ვიდეო გადაღება. შეგიძლია ამ კომპანიებს მიმართო და უთხრა, ანახო შენი შესაძლებლობები და უთხრა, რომ რაღაცის სანაცვლოდ, ნუ რამ თანხის სანაცვლოდ, შენ გაუკეთებ ამ კომპანიებს რეკლამას. ფიქრობ, ეს შვენიერი იდეა, მაგრამ სამწუხაროდ არ მეგულება არავინ ქართულ YouTube-ში განსაკუთრებით, რომ ამას აკეთებ. უცხოური YouTube-ში ძალიან ბევრია მსგავსი მოკლედ content creator-ი, რომელიც YouTube გარეთ არის დაკავებული აი ამ რეკლამების, ამ ფოტო გადაღების და აი ამ რაღაცეებით და ეს ადამიანები იყენებენ YouTube-ს, რომ გააცნოს ამ თუ იმ კომპანიას საკუთარი თავი, საკუთარი ნაშრომი და ასე ირჩენენ მეგობრებო თავს, არა მხოლოდ YouTube-ზე შემოტანილი რეკლამებით, არამედ YouTube-ის გარეთ გაკეთებული სხვადასხვა კომპანიებისთვის რეკლამები. კარგი, მეგობრებო, მე მგონი ეს იყო ხო, თავარი. უპასუხო კითხვას. არა, ბედენჯელ, არავის არაზო შემოუთავაზებია ჩემთვის რეკლამა და ავტომატურად თუ არავინ შემოუთავაზებდა რეკლამას, ვარ საიდან მეტყოდი. მეცაც გეტყვი, ძალიან ბევრი თითქმის რა კომპანიაც ცნობილია საქართველოში, ყველა კომპანიასთან მაქვს მიწერილი, მაგრამ სამწუხაროდ არავინ არის სურვა ჩემი არქისა თუ ვიდეოს დასპონსორება. კარგ შემთხვევაში მიიღებ პასუხად, რომ ბოდიშით ჯერ არ ვარ დაინტერესებულიო და ცუდ შემთხვევაში მიიღებთ, საერთოდ არაფერს არ მიიღებთ, ვერანაირი პასუხს იქიდან თქვენ ვერ გაიგებთ. ეს იყო და ეს, მეგობრებო, იმედია საინტერესო იყო. დაწერე კომენტარში კითხვა, შემდეგი კითხვა და მე ვეცდები მომავალ კვირაში სამშაბათს უპასუხო შენ კითხვას, რა თქმა უნდა, ვისაც მეტი ლაიქი ექნება, იმ კითხვას უპასუხებ. მადლობა რომ მიყურეთ, იმედი მაქვს საინტერესო იყო, თუ არ იყო საინტერესო და ეგ არაფერი, შენ იყავი კარგად. წავედი ახლა.